შეხედე ყველგან ტრაკი უდე. ჯერ დავშინაურდე. ჯერ თამაშობ. პატიოსანი ქალის როლი მაქვს მორგებული. რაშვები? გაიმე რა ვიცი რას ვიზამაი შრომობდა ვარ შენ? ოჯახის ქალი. ქრისტიან ენსტინის. პაულ შესვენებაზე ვარ. გაგაცნო ერთი კაი ბიჭი? გაიმე შენ რომ მოგწონს. შენ რომ მოგწონს. თემი? ნახე ეს რა გაგაცნო. Hello. How are you? Hi you. Hi, thanks. მიეც ჩემი ნომერი. ჩემი ნომერი მიეცე. მივცემ, გადავცემ. My phone number. My phone number. See you later, bye. Go, შეჩვიე? შეგეჯვიე. არაბი იყო სხვადასხვა შენ რომ მოგწონს. Baime. ისე ვარ. ისე მინდა გათხოვება, ხო, სულ არ დევეძე ფრაერონებს. მინდა ისე რომ მომიყვანოს, თვით სახში დამაჯენს და მარჩენს. აღარ გინდა მუშაობა? არ მომიწევს მუშაობა, ხო? მეც მეზარება ძალიან. მუშაობა. მეც მეზარება. შენ ახლა შეჩვეული ხარ ბოლო. ხო, ან 7 წელია სულ გაუჩერებლად მუშაობ და ალბათ ისე მეც მუშაობდი 2007-დან 2015 წლამდე მუშაობდი ყოველ დღე. ხო. მე კეითს გავბოზდი 2015-ში. 2018-მდე შლუხავ. არჯობია, ეხლა სიმართლე თქვი ბოზობა ჯობია თუ მუშაობა? რა თქმა უნდა ბოზობა ჯობია. ანუ თუნდაც შემოსავალი გაქვს. უკანეთი ფროსი ყავს, როცა გინდა ადექი, როცა გინდა დაწექი. არ მესმის. მეც ჩამთეო. ვი. ბლუთუზის ნაუშნიკები უნდა ვიყიდო. დაშვები. არ მესმის. რატო გეზარებათ მუშაობა? ოჯახის ხალი გაიღალა. აგერ ფეტოიე, როცა უნდა ადგება, როცა უნდა დაწვება. არაფერი არ ადადებს. ხან ბათუმში ცხოვრობს, ხან თბილისში, ხან ქუთაისში. ეხტია ცხოვრება. არც მობილი ცხოვრება.
მე ვიკითხო აკე. ვასწავლე აბა. შინაისური ხوار მოგწვა. მაიკა საფერ გვანახებ შეხედე. გადაგიყოლებს მასერიალი. პრივეტ ჯუნგლი. გამთავდა, რა გადამიყოლე. გამთავდა და აფერ გადამიყოლე. აი მე არ მესმის. რა თქვი? მეც არ მესმის. იმიტომ დავს ხვანთა პროლაპარაკი. გამთავდა. მუნჯურად მითხარი. შეგეციო? შენც მუნჯურად შეგინება რანაირად არის? აი ასე, რა? ანუ აკე დედა არის ეს. კინტაური კი არ უნდა იცექო ბიჭო, ასე. მე 241 კაცი უყურებს სერენას და გამომიწერეთ. მიდე შეგიძლიათ. ხულა ლაპარაკობთ ორივე არ მესმის მაინც. კარგად, ჯუნგლი რა უჭირს. ნელ-ნელა ჩემო კარგო. კაი არ მესმის, ახლა ტყუილა ლაპარაკობთ. ხალო შაბათი კვირა ისვენებ? კი. აი ხა გავიგე. შაბათი კვირა ჩემ ორ შაბათსაც ვისვენებ, ახლა იმიტომ რომ აღდგომა უწევს. ხო და ემამ ჩამოდიო ჩემთანო. ხო და ვნახოთ. შეიძლება წავიდე, შეიძლება არ წავიდე. პასკები აქ მაგასთან. ბობოსთან ერთად შეძლებ დარჩენა ასე თან. ბობოს აბა ხო არ დამტოვე. დარჩენა შეძლებ. მატოობა ასკუ ჯერ ვერა. ისიანია 14-მდე არის. 2 დღე გავლია უკვე. ანუ 20 დღე უნდა ვიარო, 2 დღე გავლია და დამჭა 18 დღე. ვენა ჩაიგდებ ლაპარაკობ. კაი, წავედ თქვა ვართ, მაგრამ არ გვესმის ერთმანეთს შემწუხდა გულ. საღამო შემოვარდია. მედი კარგად. დადიკო მოგინატა დე, თემო მამაჟუნა. თემო ჯორება. თემო შიყალულო. უამა დედა მოგინატა დედიკო. დედიკო მოგინატა თუ ცელოფანში რაც არის ის გინდა. მოდი მაკოჩე მოდი შედო. უამა დედა. ვაბე. მოდი ხო მოდი. მოდი რა მოგიქარია. მოდი ხო. რაიმე შენ დედიკო გიყვარს თუ სასუსნაველი უფრო გიხარია? ანუ დედიკო უფრო გიყვარს თუ სასუსნავი? არ გაძლე. მაკოცე. ისე ბაბა ჩაჭმულოშე. ბიჭო რაფერ გადასასლე უცებ ამ ხელა ის რა ქვია რა ჟანდაბაცა ეგი ვაიმე დედაია გარასასლა გო უცებ ვაიმე დედა მოდი ჩემთან მაჯო ჩემი ყალული გაჯენო გავადი აქეთ ვაიმე მადლობა ბონდერა ჩემო კარგო გაიხარე კროქსები ხო ეგ ვიცი კროქსები კი მრძამ კალოშები ვითარი
რა ის იაფი არის კროქსი რა ვიცი 50 ევროს ნაკლებად არ არის და სანახე იაფა შენ გვერდითო გაიხარე ჯორჯიან მემ პრივეტ გიო როგორ ახარ 40-50 ხო მასე ღერს 40-50 იაფი არის გოჩამ ქვია ოკეი ანუ ფეხს მესეძებ თუ ბოტასო რაც არ მატკენს ფეხს იმას კარგად შენ მეც კარგად მადლობა პრივეტ გიო როგორ ახარ მადლობა რაც ფეხს არ მატკენს ჩემო კარგებო პრივეტ ანოკი მიყვარხარ სელე გაიხარე ჩემო კარგო მეც მიყვარხართ მეგობრებო ჩემო მშრომელო ხალხო ჩვენზე დგას ეს სამყარო მეგობრებო ჩვენს კისერზე ჩვენ ვამუშაებთ ყველაფერს ულტრა ბოსკაი ადიდასის რბილებიაო მაგ ეგრე ადიდასის რბილი ბოტასები მაგრამ რა თქმა ამოწყდა ეს რა ქვია შნურკი შესაკრავი ერთი და უშნოთ არის კეტი მატკენს კაც აუ საშინელება არის სელი აუ მითხარი უყარ ვარ ვის უყარ ხომ რა ვიცი აჰა სინცლერი რა ისტორია გასა დამკვრელი კი არა ვარ შეკვეთას რომ აძლე გადამიხმანე და მომყვები გამარჯობა მაია გადამიხმანე და შანიხე 50 ლარი და მოგიყვები ქიბროწამას შეკცა და ჩაგაჯვა პირში სერგოია ქუთაისელმა იქნა 50 ლარი ჩანიხე და ვიყენებ ამ მარტო დღის სვენებია კი ბატონო თუ კითხა და არ გამბრაზდე რა მკითხელო ვაიმე მარი მადლობა ჩემო კარგო აუ ტკბილ შევჭამდი ეხლა ტკბილი მინდა კაი უფროსები მყავს მენეჯერი განსაკუთრებით დღეს მითხრა გამარჯობა როგორ არის ქართულათო მისალმე მითხრა გამარჯობა მე კიდე საყვარად გამოთქვა მადლობა ბონდერა გაიხარე მაია გიას რამაში ტრანსლეტო ვერ გავიკვიო დრატო არ გებ ნინო მადლობა ბონდერა რატო არ გებ გაფიცებ რა არის კი სანტა გაიხარე სანტა ციციკოლაო რაფაელ უიმე მე არ ვიყავს რაფაელი საღამოს დავწერე ზევითო გორაში გაინტერესებს გო რა არის რა ჩო კაცია ჩოლებრუბრად უყარს ცოტა ისე გამოპრანჭვა რა მოხდა როგორ მიხარია უფროსები რომ მოგეწონაო ხომ არ ვერ ვიგებებ რას მეუნებიან ქაშხალი ლაპარაკობე ვაიმე დედიკონა დედა ვაიმე დედიკონა მეგობრებო ჩვენზე დგას მსოფლიო ჩემო კარგებო მშრომელ ადამიანებზე ჩვენ რო არ ვარსებობდეთ რა ეშველებათ ამ დაუსაქმებელ ხალხს რომლებიც ყრიან ლოგეში ქოხო სწრაფად საუბრობე კი ძაგაი დასაცმელებია მართლა
ვინც ხართ ბელგიაში შეგიძლიათ მოხვიდეთ, ანუ მე ვერ გაჩვენებთ ვერაფერს ხომ დაიყიდათ. მადლობა თაკო, ჩვენ მართლაც თანხმობს ზურგით, აბარა, ზურგით. აბარა, ჩემო კარგო. მეძინება და კიდე რაღაცაში მეკთვალები. შაბათ-კვირას არ მუშაობ. მადლობა თაკო. სელიკდი კოლაგენი და დ-ვიტამინი, კაცო არ შეიძლება ამ დ-ვიტამინის დალევა ექიმის გარეშე, ხალხო ცოტა ნორმალურები თუ ხართ. დ-ვიტამინი სჭირდება ანალიზი, სისხლის და თუ კი გაქვს ნაკლებობა, უნდა დალევა და მე ჩემო კარგო ეხლა ხანს გავიკეთე ოპერაცია და ოპერაციამდე ყველაფერი გამოვიკლი, აბსოლუტურად არანაირი დ-ვიტამინის ნაკლებობა არა მაქვს. Okay, და როდესაც არ გაქვს დ-ვიტამინის ნაკლებობა და მაინც დალევ პრივეტამონა ეგ ძალიან დიდი პრობლემა შეიძლება შეგიქმნას. რაც შეეხება კოლაგენს, კი ბატონო, შეგიძლიათ მიიღოთ კოლაგენი რამდენიც გინდათ. არ არის პრობლემა. სხვადასხვა ძილითაც შეუძლია ადამიანს კოლაგენის გამომუშავება. გამოიგონა გასახდომი ტაბლეტები. გასახდომი ტაბლეტები. მე საერთოდ არ მშვიდდება, დღეს მაგალითად ძალიან ვჭამე. ძალიან ბევრ წყალს ვსვამ, იმენა ვშრები იქ რა ვარ. აი ორგანიზმი პირი მიშრება ხალხნო, ანუ და გიჟევით ვსვამ წყალს. წყალს თვითონ ყიდულობენ, რა ქვია, კრანიდან და რაღაცა არ ვსვამ. თვითონ ყიდულობენ წყალი, ჩაი, ყავა, ყველაფერი არის აბსოლუტურად. რა გინდა სულ დაგულო. მომეც მოვსმინე გარეკან ნახავთ. კი, რა თქმა უნდა, შეძლებს დაგვარად. მაგრამ კიდევ ვიღალე ესე. 2200 ევრო არის ჩვენთვის. და ისე ხარ, რა თქმა უნდა, მენეჯერს და იმას იქნება თეთი 3500-ი ალბათ. ისე რამდენი ხალხი შემოდის. და რამდენს ვაჭრობენ, დღეში რა საინტერესო არის. აი თვეში რამდენს ვაჭრობენ. აი იშვიათად ვინმე რამე იკითხოს. და ეგ არის და ეგ ამ მომენტში. და აი კასასთან რო დავჯდები იქ, ხო, იქ იქნება, მაგრამ როდის დამაჯერენ არ ვიცი კასასთან. კი, ფრანგულად. მე მინდა კასასთან მუშაობა, ხვალ უნდა უთხრა, რომ დამაჯინო მასწავლეთქო. ძალიან ბევრი ხალხი მოდის, ზოგი დილით მოდის, ზოგი შუა დღის მერე მოდის. მუშაობენ, ვერ მივხვდი რატო არიან ეს არეულად. ამ მომენტში რა მევალება, რავი ყველაფერი. ტანსაცმელზე ფასის დაკვრა, ჩიპებთან ერთად, ფეხსაცმელზე, ჩანთებზე, მარაგის შევსება, ცარიელი ვეშოლკების გამოტანა, კიდე ფასდაკლებების დარტყმა. არაფერი ისეთი. კი, მეორადი, ოღონდ ძირითადად რავი, თითქმის ახლები არის, რაც მოდის. აი ხო საქართველოს შუაში ხვალთ მეორადების მაღაზიაში და სუნირო დგას. აქ არ დგას ეგეთი სუნი, ხოთაშორის. ანუ არა აქ ნაფტალინის სუნი.
მოძრავი გრაფიკი ასელა ზოგი სხვაგან ხომ არა ახლა მე რას ვაკურებ და არ ჭირდებათ იქ ხალხი და რატო არიან ვერ ხვდები ანუ მართლა არ ჭირდებათ ანუ წარმოვიდგინეთ ჯამში 2 ადამიანს შეუძლია ყველაფერს გაკეთება იქ მიუხედავად იმისა რომ ცოტა დიდი არის მაღაზია არა არ გთხოვენ კარგად ცოდნას თვითონ გეხმარებიან თან სწავლაში დამლაგებლად არ ხარ ეგაო ვიცი რა არის ის რა ქვია დამლაგებლად ხხვები და რაღაცები არ გიწევს ნუ შენ გადასაწყვეტი არის მე ხა მაგალითად იმუნიტეტზე ვერ დავჯდებოდი და იმ სამზარეულოში ვერაფერს ვერ დავლევდი ჩემი თავისთვის გავხეხე იქაურობა თორე იმათვის კი არა 8 საათიანია ჩემო კარგი უყურე 38 საათი ანუ 7 საათნახევრიანი 7 საათნახევარი გამოგდის მუშაობა დღეში 9 საათი ისვენა პლუს ამას კიდე სიგარეტს როცა იწევი ჩვეულებრივად რატო არის გადაბმოლად 10 საათზე იწყება მუშაობა დღეს მაგალითად 2 საათზე არა 2:30-ზე ავიღე შესვენება 9 საათიანი და პლუს ამას კიდე როცა გინდა გადიხარ და სიგარეტს ეწევი ანუ დღეში რამდენჯერ 4-5 ჯერ ვიყავ გამოსული ეს 4-5 კიდე დაამატე 5 წუთი ალბათ ხო სოჩქარგი ვეწევდი არა 4 დილით და 4 საღამოს რას ნიშნავს ანუ დილით მუშაობ მე სახლში მიდიხარ და მე საღამოს მუშაობ უიმე არ გაგიჟდე არ გასმენდა მასე რა მამუშავებს კალო სამსახურში მისაბრუნებელი თუ გავხდი ხო შემეზარა ყველაფერი ვაიმე დედაია არ ჯობია ადამიანმა ერთიანად იმუშაო ანუ ცხრიდან პირველად და უიმე არა მე მასე ვერ მუშაობ ჩემო კარგო მე მირჩევნია ასე 8 საათში სახლში წამოვიდე სადმა ამერა ანუ 45 წუთი მინდა მე სახლამდე ესე იგი რა უნდა გავაკეთო ეს გეგდრო ავტობუსში გავლიო წასვლა წამოსვლაში ნუ ალბათ შენ გაწყობს ეგრე ნუ ხო თუ ნახევარ განაკვეთზე მუშაობ ორ ადგილას შეგიძლია ნახევარ განაკვეთზე იმუშაო მაგრამ ეხა ერთ სამსახურში ეგრე რავე თან რატო გაგიკვირდა 8 საათი გადამული მუშაობა გეხვეწები მითხარი ანუ რა არის გასაკვირი ხალხი საქართველოში 11 საათი მუშაობს ვიღლები ხოლმე მე ვაიმე აი რა ვიღა რანაირად გადავიღო იქ მთელი დღე რას ვაკეთებ გაგეცინებათ ალბათ არაფერს ფაქტიურად მადლობა ბეკა აქ მეგობრებო ესენ თავს არ იწუხებენ დიდად სიმართლე გითხრათ ვაიმე მაბატიეთ ანუ მანამდე შევხვდი მე უფროს ვიცოდი ნუ ხო ყველგან ერთი ხო არ არის მაღაზიებში ახლა აქ არის ძალიან კაი გარემო
ანუ როცა გინდა გადიოდი სიგარეტის მზაწევად, ვერ გადიოდი დარწმუნებული. მადლობა ბატა, აქ როცა გინდა გადიხარ, მუშაობის დროს ზიხარ და რავი, ანუ მე რო ახარისხებ და ასაცმელებს, ნუ მე არ ვჯდები უფრო ესე მიკომფორტულება, მაგრამ მადლობა ნონა. მოგატიეთ. ნუ ხა ბუნებრივია ვიღლები რამდენი წელია 2015 წლიდან მე არ მომშავია. რამდენი წელია გასული, ხო 10 წელია გასული. და ბუნებრივია რა დავიღლები, ხო? მადლობა ნონა. თორე მანამდე ვირივით მუშაობდი 2007 წლიდან 2015 წლამდე. 11 საათი ყოველ დღე. ხანდახან საბაჰლა მაქონდა, ანუ დილამდე გადაბმულად გამუშავებდნენ ხოლმე ღმერთო არ დამავიწყდება. ესე იგი მთელი დღე ვიმუშავებდით, მე მთელი ღამე ვიმუშავებდით და მე კიდე მთელი დღე ვიმუშავებდით და ისე მივიდოდით სახლში. წარმოიდგინეთ. ხო. კი, გეთახმები. ოპერაციის კაი შედეგი მაქვს. რა თქმა უნდა. იმის მერე მართლა არ გავციებულ ვარ, მაგრამ სუნთქვის პრობლემა არ მომიკვარდა. მადლობა. სუნთქვის პრობლემა ისევ მაქვს. კარგად ლება, შენ როგორ ახარ? მადლობა თაზუკა. საოპერაციო ვარ ცხვირზე. კი. მადლობა. ანუ აქ მაქვს უშნოთ შიგნით ხორცი. და მაგიტომ აი მიჭირს. ნახეთ არა. მადლობა თენგო. პოლიპები არა, ორჯერ მოგცხვინა ოპერაციები აქ არის ანუ შიგნით არის მოღუნული. ანუ ეს ხო სწორად არის ხა აქ, მაგრამ რეალურად შიგნით მოღუნული არის და ნახე. აი ესე რო ვწევ, აი ესე სუნთქა, მაგრამ ხორცი მედება, ხვდები, ეს არის ძალიან ახლოს მიდებული. აი მიდიდა. ზგიდე შუაში არის, კაცო მასწავლე, შუაში კერა გააქამაკ პრობლემა აქვს დედა. აქედან მაგ კამერით შევიდენ და ნახე. აქ ისა რა ქვია ხორცი არის ცუდად. ხო და ესა მოკლედ ხორცი არის მოსაჭრელი. მადლობა, თორე იმას არაფერი უშველეს. ამიტომ ეს რა ფერფლი. ამიტომ არ გაიგეთოთ სხვირი ცუდ ექიმთან. ჯობია დიდი ხანი ელოდოთ, ბევრი ფული გადაიხადოთ და მიხვდეთ კაი სპეციალისტთან. კაი ქირურგთან, რასაც ქვია. მე კიდე დავეფეთე და მე ფული მქონდა და წავედი ცხვირი და მკერდი ერთად გავიკეთე, არც ერთი მივარგო და არც მეორე. ხო და მე წავედი და ორივეში ორმაგი თანხა გადავიხადე თავიდან. და კიდე ორივე ერთად გავიკეთე ცხვირიც და 20 მაისს ვიკეთებ ჩემო კარგო. არა, სტაჟზე არ მიშლის ხელს. მადლობა თენგო. სტაჟი მთავრდება 14-ში. და კონტრაქტს გამიფორმებენ, მე არ არის პრობლემა. კერდის რა არ მოგიწმასელი, დამიკაფსო და მარჯვენა მკერდი და გასაკეთებელი გამიხდა. გაიხარე. ვაიმე თენგო მკვდები, ისე ვიხლები. ვაიმე და მე ითხოვე შენ სამსახური, ჩემთან გადმოდი, ჩემთან ერთად იმუშავე.
უთხარ შენ სოციალს გამიშვი ოქსფამში თქო ანუ იმის მერე სტაჟის მერე მეტყვიან მარე რა ვიცი ხა ანუ დიდი იმედი მაქვს რომ რაზე მუშაობ ჩემ კარგო ვიტრინაში ვდგავარ აუ კოკა-კოლა დავლიე ბოლო შეიძლება მანდ მოგვდე იმდენი ხანი არ მიმუშავიაო მე გათხრევდაო მე გათხრევ აქეთ იქეთ კი ჩემო კარგო ისე ბოზი ვარ მადლობა სანტორინი აი მე ბერძენი კაცი არის ძევკა ვაი ხანჯება ღმერთო იაშვილი ჯანაშვილის კლინიკაში გაიკეთა მეგობარმა ცხვირი და ულამაზესთან ნარკოზი ხო ნარკოზის გარეშე რა გაიკეთა ცხვირი ვაიმე დედაია გაიხარე ჩემო კარგო ნუ კადიდი მადლობა ნარკოზის გარეშე ცხვირან ერთნო გაიკეთო უიმე დედა მარიას აქ გაკეთებული ეგრე მე მგონი ხო მაგრამ ეგ მე რაც ვიცი ეგ არ არის ესა სრული პლასტიკა ოდნავ ასწორებენ ცხვირს მე მგონი ხო კი მარიას აქ გაკეთებული ჩემ მეგობარს ქუთაისში მარკოს ყოლაფინა მარკო სერეცან ზერსკი ხარო აუ იმენა ძიძერსკევარ ჩემი მუნიანი წარბით გიყურებ და გულშემატკივრობ ყველაფერში ნარკოზი ამბობ მეთქი მარკოზე თქო მარკოინა ნარკოზის გარეშე რომ მოგადებენო ვაიმე ყობა დედაშვილი ნარკოზის დროს მასკდნენ რა ქვია მოტყნენ და მაქედან გაჩდი შედედა მოტყნო ავან ყობა მე ხო ის ვიღაცა ბრაზილიელი ექიმი პირშროუდებდა პაციენტს და ვიღაცა ნარკოში ყოფილა და ეს პირში აზრობდა ვიდეო გადაუღია ავან ყობები კალო არა რაღაც იღებდა ამ ვიდეოს ის წარმოიდგინე ვაიმე ღმერთო თითო რო გაიგეს ნარკოში ხარ გაჩვილი და რო არც რას გიკეთებენ ვაიმე ალბათ ჩემზე რამდენს კაიფობდნენ ძუძუებს რომ იკეთებდნენ და ლეყვი რომ ხოდა გადმოგდებული ღმერთმა იცის რამდენი დამწინენ ზანაგები გებდი ახლა მე რას გააკეთებდე ზემის საშინელება არის ღმერთო რამდენჯერ მაგ ნარკოზს გაკეთებული მართლა აი საზიზღრობ დანგრეული რო გამოდიხარ ჯერ რო გაღვიძებენ და ტკივილები რო გაუტანელი ვაიმე დედა სელევენ ვიჭერებ ქალი რომ არ ხარო ქალი ვარ რა ვარ მაგ დროს რომ მოგმა ვერ გაიგებ მოტყნას კი არა ჩეხავენ და იმას ვერ გებულობ თან ყველა საშინელება ის არის რომ გავიწყდება რომ ოპერაცია გაკეთებული გაქვს ანუ ყოველ ჯერზე იმენა გავიწყდება მე ორჯერ ცხვირი გავიკეთე და ოპერაცია მე ორივეჯერ ბანდაჟის მოხსნას ვაპირებდი ხელით მეთქი რატო ვერ ვსუნთქავ თქო გაიკეთე უკვე რა თვალები ჯერ არ გამიკეთებია თვალებს 20-ში ვიკეთე
პასკა საცხობ. აი ახალ გამომცხარ პასკაზე გიჟდები. ცივი დიდად არ მიყვარს. ანუ მახჩობელა არის. ძალიან მშრალი პასკები არ მიყვარს, აი რომ გახჩობს ჭამის დროს. ძირითადად ეგრე აკეთებენ ხოლმე და მაგიტო დიდად არ გიჩდები. აი მაშინ კიდე ჩაი უნდა მიაყოლო, რომ არ დაიხჩო. გაიხარე გვანცა. სელე შუა გაღვიძების შიში. ოპერაციის დროს გაღვიძები, არა. ოპერაციის დროს შეიძლება გაგეღვიძოს თუ 16 საათიანი ოპერაცია გაქვს და რაღაც ძალიან გრძელი თორე. ისე რა უნდა გაგეღვიძოს ახლა. ინა გაიხარე. 5 ოპერაცია მაქვს ნარკოს გაკეთებული, ნუ გამაგიშეთ. არ კიდე 23 შვილი გეშვილებიო. შენ გაშლები ახლა ნერვებს. გაიხარე კეთი. ყოფილი ეგეთი შემთხვევა, როცა ბოლომდე არ იყო დაძნებული ადამიანიო. კაც უნდა გამიკეთები ეგეთი ოპერაცია. ნაჭამი ვიყავი და რომ მივედი სასწრაფოდ საოპერაციო ვიყავი. უკან საჯდომი რო გავიკეთე მაშინ. სასწრაფოდ გამოსაწმენდი იყო ის სითხე მიდგებოდა. და მეორე ერთხელ დამაძინა კიდე და მეორეთ რომ მივედი ნაჭამი ვიყავი და ანუ გამიკეთა წამალი ოღონ არ გავითიშე. აი მაგარ კაიფში ვიყავი და ვებოთავებოდი ექიმს. მისი ცოლი იყო მისი ასისტენტი და მე ვთქვი საქართველოში და წაგიყვანო და დაგაქორწინო თქო კიდე კაიფად მაგრამ ვარ ჩამარტყა თავში. კიდე რეები ვუთხარი ერთმა იცის. ვაიმე ჩემი მეგობრები მახდენ და ვაიმე სელეო ისე კიოდიო იმ ხელაზე კიოდიო რომ ჩვენ ტიროდით აქო და მე კი მახსოვს ანუ კაიფში ვიყავ მაგრამ ძალიან მტკენდა ანუ იმენა მტკენდა უკან ვაიმე როგორ მტკიოდა ღმერთო ხო და კიოდ მეუნება ნარკოზ რო გამკეთ რატომ მეძინება თქო მე გამომიყვანენ მეორე ოთახში მე ბოდავდი იქ რაღაცებს მე ტიროდი და მე საშინელება იყო მართლა მე მაშინ ვიგრძენი რითი кайფობს ეს ხალხი მორფს რო იკეთებს კი ამოსაღები მაქვს ისედაც და ვაიმე მას უც ამოვიღებ კიდე სალკე სანერვიულო მაქვს მე კიდე საოპერაციო ვიქნები გაჭაიფსნა და ზოგიერთი პირველ 5 წუთს მე გავუყუჩაო უიდე და უი კერძო ოპერაცია ამ საათიანია ой სავე ალბათ საათ ნახევარი 2 საათი მაქსიმუმ რა ჩაიდე უკან იმპლანტი ეგეთი და რა ვაიმე რა კაია რატომ დამოიღო ანუ წესით 5 წელზე მეტი არ უნდა გქონდეს და მე კი მაქვს უკვე 7 წელიანი რა ჟამაწუხებს ვაფშე რატომ მოვკიდე საჯდომის გაკეთება ძალიან ნანობ ძალიან სულელურად მოვიქეცი სახის გაკეთება მინდა ძალიან აი ჩემი ოცნება არის სახის ფემინიზაცია გავიკეთო აი ბარბები რო აქვს სახე მეც მინდა ეგეთი მაგრამ თან მეშინია თან მინდა თან მეშინია გაკეთება ანუ გაჭრილები არ მინდა რომ და კიდე გაჭრილები მინდა აი ესე არის გაჭრილები აი ესე თლიანად ესე გაჭრილი ხო და მე ისედაც ძალიან ისა მაქვს რა ქვია ელასტიური კანი მაქვს და
უეჭველი გამიდიდდება და დამეტყობა ძალიან. მე პირველი მკერდი იღლიებიდან გავიკეთე. ანუ იღლიებში ვარ გაჭრილი. ხო და მაქედან ჩამიდგა სილიკონები. ანუ ეგ არის ერთ-ერთი ხერხი იმის რომ იარა არ ქონდეს მკერდზე. ხო და დებილობა იყო ძალიან გაშლილი მქონდა მკერდი. ხო და იარები დამრჩა იღლიაში. ორივე იღლიაში ია გაჭრილი ვარ, კაი ხელაზე. თუ არ გეზარება იმის ფემინიზაციაც კაიაო. იმის ფემინიზაცია რას ნიშნავს? როცა გინდა მაშინ სნომაში გაწუხებს. ძვირია სახს 15,000 ევრო ღირს ჩემო კარგო. კაი. 15,000 ევროს მე ვზავაგროვე. რა ვიცი მე არ ვიცი ჩემო კარგო. კაცი არ მინახე წლებია. გაიხარე მშვილდოსანე. რამე კაცება. Привет, ნინი. ხო გამარჯობა მაინც გეთქვა ჯერ პირდაპირ დაღლის სახეზე რომ მომახტიგო? სელენიკო რომანოზას მოკითხვა გადაეცი. რომანოზა ვინა? მადლობა გველუკა. გამარჯობა. ელა გაიხარე. დაღლილი ვარ, დედა და აპარანერი სახე უნდა მქონდეს. შრომელი ქალი ვარ, ოჯახის ქალი. სახლი არ დამლაგები ორი და ბელგიელ მეხანძრებს გამოგიძახებს უნდა გიშველოთო, აუ ნამდვილად ეგეთი მკაცები მაგრები არიან. მადლობა გველუკა. ამ პოლიციელი მინდა რომ პოლიციელს გავყვეცოლად. ანუ გამომძიებელს მაგალითად რამხელა პრივილეგიაა, ბოზიკი არ უნდა იყოს, აი თავისი საქმის პროფესიონალი უნდა იყოს და არავის მონა არ უნდა იყოს. აი ეგეთი ნამდვილი პოლიციელი უნდა იყოს, რომელიც კანონს იცავს ბოლომდე. ხო, არანაირი აი ფილმებში რო არიან ხო იც გმირი რაღაცა ისინი რო არიან ყველაზე რო კიდიათ ვიში ხალხი. აი მაინც თავისას რო აწვევიან და სამართლისკენ ვარ. აი ეგეთი მეუღლე მინდა გვერდით. და არა რაღაც ვიღაცის უიმეანა. არ შემიძლია. არ მესექსუალურება. 12 ნახე ისეთი ამეზღებს ესეთ ეთრეთ კი ბატონო. კარგად შე როგორ ახარ? არ მიყვარს ადამიანები, კაცები, რომლებიც სხვის დაკრულზე დადიან. რა გავაკეთო? ალბათ ამიტომ მოგწონს გოგუებს ცუდი ბიჭები. არავის რო არ ემორჩილები. Привет, Маре. ხო, აი რა. მე არ მომწონს გავაკეთო. ხო. აშკარად არ მომწონს. გაიხარე ჩემო კარგო ნათია. კარგად შე როგორ ახარ მარი? Привет, Лита. როგორ ახარ ჩემო კარგო? მე არა მიშავს დაღლილი დაკანცული. თუ და დატუები მაქვს. მადლობა ლუნა. ყველაფერს გისურვებს გემორჩილება მასაწყეთ. ურთიერთობაში
აუ არა იცი რა არის ეგ ხა რაღაც ცოტა ისეთი ხულიგანი ბიჭები არა ჩემნაირ ქალს ნაგნერი ბიჭები არა ჩემნაირ ქალს გვერდით ჭირდება ნამდვილი მამაკაცი ხო ანუ არაფერი არ ეშლება საერთოდ ცხოვრებაში თეთრიც რო იცის და შავიც რო იცის ანუ აი ეგეთი კაცი ეს რაღაც მე მსმელი კაცები არ მიყვარს მსმელი კაცი არ მინდა გვერდით ну მოსაწევი შეუძლია მოწიოს მირჩემია მსმელს კაცი ეწეოდეს ბოლო სუნი მაინც კაი აუა მომწონს თვითონ მოსაწევის სუნი მსმელ კაცს ძალიან ცუდი სუნი ადის ამიტომ არ მომწონს კიდე ну ნარკომანი არ უნდა იყოს იმიტომ რომ ნარკომანი და მოთამაშე ადამიანები რა თქმა უნდა მე არანაირ საწინააღმდეგო არ მაქვს უბრალოდ იმდენად არიან დამოკიდებული აღარაფერი აღარ არის საინტერესო უკვე ხო ესე მგონია რატომღაც მაგრამ ისე ნარკომანებმა ძალიან იციან მოჯაჭვება შენს თუ კაიფობ იმათთან ერთად ბევრი არის ეგეთი ურთიერთობა აი რა ქვია ხო რა სერიოზული ბიჭი მინდა მე გვერდით კაცი აღ მსმელია სასმელი სული არ მიყვარს მეზიზღება ანუ ხო არაფერი იდეაში აი მაგალითად ხო მარუცებად მამაჩემის გამო არის ესე გამოწვეული რომ ხშირად რო ლოთობდა ესე იგი მთვრალი ადამიანების მიმართ მაქვს ზიზღი განსაკუთრებული თან იგივე სუნი თუ მეცა ხოლმე აი ხო იცით ბევრ სიგარეტს რო ეწევიან თან ნახასებ ნაჭამი რო აქვს და თან სასმლის სუნი რო ამოდით და არც კევს ღეჭავენ არც სუნამო აქვს მიბკურებული როგორი საშინელი სუნი არის მაგ დროს კაც ვაიმე აი ეგეთი სუნი მეზიზღება ვინც არ უნდა იყოს იმ მომენტში შეიძლება შემძლეს მე ქმარი რო იყოს იმ კაცი იმ გვიმის ხორით იმ საღამოს ვერ დავიძინე გამორიცხული არ არსებული არის ერთხელ ჩემი მეგობარი დარჩა ჩემთან ნასვამი მოვიდა ოთახში იწვა თვითონ პეკინზე და მე ვიწექი იმაში რა ქვია სალონში რა და თით რაღაც ავდექი აკეთე და კარები ხე დაკეტილი იყო მაგასაც რო გავაღე ხო სუნთქავდა მთელი ღამე და ეს სასმლის სუნი ხო ამოდიოდა აუ რა სუნი იდგა ოთახში ღმერთო ვაიმე მეთქია შეტრია ბანოში საშინელება არის და წარმოგიდგენთ იქ რო დამეძინა მეც მომიწევდა მაგის სუნთქვა როგორ შეიძლება ადამიანმა ის სუნთქო რაც მის პირიდან ამოდის საშინელი სუნი კატასტროფა მე არ შემიძლია ნო ისედაც ღამე ისეც ამოგდის რაც უნდა გავიხეხოთ პირი მით უმეტეს ვინც პირით სუნთქავთ ძალიან ცუდი არის ისედაც დგება არასასიამოვნო სუნი ხო მე რო ამოგაქებინა რა ქვია ორგანიზმი და ჰაერი ხო და წარმოიდგინე სასმელთან ერთად რა იქნება და სიგარეტი ნაწევი კბილები არ გამოუხეხავი არც კევი არ გაქვს ჩანაღეჭი რა სუნი საზიზღროა მეზიზღება მაშინ შენს დალეული უნდა იყო რომ არ შეგაწოხოს შენც უნდა დალიო რომ არ შეგაწოხოს ვერაფერი ვერ გაიგო რა ქმარი ხარ და კაცი რო ხარო ხო გეთანხმები ქალი ჩემო კარგო გამოუშვი დედა შენი მადლობა თაკო გამოუშვი დედიკო
გაიხარე ჩემო კარგო. მეც მიყვარხართ მეგობრებო. ღამის რუტინა მაგას ეკეთებ რამდენი წუთი არ ჩენელი? 11 სრულდება. ქალთან თუ ყოფილვარდეს მე კი დედა შენთან ვიყავი და მაშინ შემძულდა საქალეთი და გადავედი კაცებზე. კი ეკო საქართველოსთან წამოვიყვანე. მან თქვა დატოვებული 1 წელი. ჟავი რა საფხმარო თმებზე უკვე. ეკო გაიხარე როგორ გაძელი 1 წელი საშინელებები გამოვიარე. ძილში ვტიროდი ხოლმე ჯერად ჩემი ანუ მესიზმებოდა რომ ბობოს ვეძებდი ძილში და რო ვერ ნახულობდი გული დამწყდებოდა და ვტიროდი და ჩემი ტირილის ხომ აღვიძებდა. ძამბეჯერ დამემართა ეგრე. აუ ისე მწყდებოდა გული გაცხელებული მქონდა ხოლმე და წამოვდგებოდი ლოგინდან და მე უცებ გადამდიოდა ყველაფერი. ძალიან ვიწვალე. ეძლება. ხო, ნუ მე რა მექნა მეტი გამოსავლელი ხო აქ ვერ წამოვიყვანდი და სელე ჭიტა ბობო. ლუსი ჩემო კარგო თქვა რამდენიც უნდათ და ვის რა დაკლებია მათი თქმით. ისიც ნახევარზე მეტი ბავშვები არიან, ჩაჩეთ ბავშვები. კონტროლოთ. დილამდე არიან ტელეფონებში ინტერნეტში და საშინელება არის ღმერთო. ასაკე. გაიხარე ჩემო კარგო. ძალიან ცუდია. ჩემი აზრით საღამოს უნდა იკრძალებოდეს ბავშვის ტელეფონის გამოყენება. ანუ უნდა არსებობდეს რაღაც რა დროსაც მაგალითად საღამოს ჩამოერთმევა რაღაც გარკვეული საათის მერე, მაგრამ ისე არიან დამოკიდებული ტელეფონზე, რომ პანიკები შეიძლება ჩავარდნენ. და ძალიან ცუდი რაღაცები მოხდეს. დამონებული ყავს ტექნიკას. ჩვენ ხო ყავართ დიდები დამონებული და ბავშვები საერთოდ დამონებული ყავს. და ვერ იღებენ იმ ბავშვურ რაღაც სიამოვნებას ცხოვრებისგან, რაც უნდა მიიღონ და ძალიან მალე გაიზრდებიან და ეს ძალიან მალე გაზრდა მათში გამოიწვევს ბევრ დეპრესიებს მომავალში. ძალიან ბევრ დეპრესიებს აუცილებლად ძალიან დეპრესიული თაობა წამოვა ტექნიკის გადამკიდე. ხო, კი ჯერა ჩემო კარგო, ჯერა დარწმუნებული ვარ. ბავშვები კი არა, მე ვერ ვაგდებ ტელეფონს ხელიდან, დამოკიდებული ვარ ზედ. და გავაგები. ხო, მეც ეგრე ვარ, მეც დამოკიდებული ვარ ტელეფონზე. ბელგიაში ვცხოვრობ მე. და მეგენი რა იქნება? ამიტომ თავიდანვე უნდა მიაჩვიო, თავიდანვე საღამოს უნდა გამოვართო ყველას ტელეფონი, რავი. საერთოდ რა საჭირო არის ქონდეს ინტერნეტი.
კი მუშაობ. ისე დიდარი ადამიანების ბავშვები უფრო სხვანაირად ცხოვრობენ, ვიდრე გაჭირვებული ხალხის შვილები. გაჭირვებული ხალხის შვილები, იმათზე არ მაქვს ხასაუბარი, ვისაც მართლა საშუალება არ აქვს. ეს რო არის მაგალითად კახი კალაძეს ბავშვებს ტელეფონი არ აქვთ. ანუ მისი ცოლის ინტერვიუ მაქვს მონასმენი. არც ერთ ბავშვს ტელეფონი არ ქონია. ქონა უჭირთ, ეხლა დავრწმუნებული ვარ, არ უჭირს. არა, კარგად იქცევიან, მე ესე ვფიქრობ. ჯერა, კი, ჯერა ჩემო კარგო. სამაგერად იმას სხვა გასართობი აქვთო. ბავშვებისთვის ყოველთვის მოიძებნება გასართობი. ეზო არსებობს ბოლო ყველა უბანში და ითამაშებ. ჩვენ აპრილით ვერთობოდით. ფაიმერებს არ თამაშობდით ერთო. გიშდები. ფაიმე რო შევიკრიბებოდით ხოლმე და წავიდა რეებს არ თამაშობდით. დროშობანა, დამალობანა, დაჭერობა, ლახტაი, რეზინობანა, რავიც კლასობანა თუ რა ერქვა ხო. რეებს არ თამაშობდით, ოღონდ ტყეში გავიქცეოდით, თვითონ ქოხებს ვაშენებდით. ვისი ქოხი უფრო ლამაზი იყო. ვაიმე, რეებს არ ვაკეთებდით. მე იქ ვიღაცას ის არა ქვია ნაადრევი ატამი ქონდა, წავიდოდით მოსაპარად. ვიღაცას ბალი ქონდა, იმასთან მივიდოდით მე მოსაპარად და მანდარინი და რეებს არ ვის არ პარავით მარწყვები და მე იქ ეს იყო ხრმულები იყო რაღაცა ჭაში ბუნებრივი. ამოქვაბულებივით და ვითომ იქ მივდიოდით, იქ ურჩხულები იყო და ჩავსულიყავით ვითომ და რაღაცებს ვიგონებდით ისტორიებს და უყვებოდით ერთმანეთს, რომ შეგვეშინებოდა, რომ აუკირო ვაჯერებდით ერთმანეთს, ვითომ მართლა დავინახე, რომ ვიღაცა იყო შიგნით და მიძახოდა და გვეშინოდა მერე და ღმერთო. არასდროს არ დაბრუნდება ეგ წლები, მაგრამ გასახსენებლად ხომ მაქვს და მიხარია რომ ვიხსენებ ხოლმე. მე ეს ყელში სევდა მომაწვება, ისევე მინდა რომ ვიყო იქ და ვირბინო უდარდელად. ისე რომ არ ფიქრობდე წინ რა მელოდება საერთოდ ცხოვრებაში, არ მაინტერესებდეს არაფერი საერთოდ. არა, მაშინაც იყო დარდები, რაზე ნერვიულობდით, ძირითადად. იმაზე ნერვიულობდით, რომ რაღაცა გვაკლდა და არ გქონდა, სათამაშოები ან რაღაც ეგეთი. ტკბილეული. რაღაცა ტკბილს რომ მომიტანდნენ და რომ აძლევდნენ, როგორ მიხაროთ, ვაი, რა ბედნიერი. ანუ ერთი შოკოლადი იყო ჩემთვის დიდი ბედნიერება მაშინ. როგორი ბედნიერება, ეს სიხარული დავხტოდი, ანუ ჩემზე ბედნიერი ბავშვი არ იყო. ეხლა შოკოლადი კი არა. შოკოლადის ფაბრიკა რო გამიფინო წინ, აღარ მიხარია, ხვდები? ყლეზე მკიდია, ანუ შოკოლადი კი არა, რავი, აიფონი რო დამიდო წინ, მაღაზია აღარ მექნება. რა თქმა უნდა, ბედნიერი ვიქნები, მაგრამ ისეთი ბედნიერი არა, როგორც ვიყავი ბავშვობაში, როდესაც შოკოლადს მაძლევდნენ. მეზიზღება დიდობა, მეზიზღება. ოკეი? მეჯავრება. მინდა ისევე პატარა ვიყო. და უდარდელი. რაღაცა დებილობებზე მინდა მარტო ვიდარდო.
ჩემო კარგო, არც ემოციები მაკლია, არც სიხარული მაკლია, არც ბედნიერება მაკლია, მაგრამ ვერ შეედრება ბავშვობის ვერცერთ ბედნიერებას და სიხარულს. დამიჯერეთ, რომ აი არა მაქვს სათუწნო ცხოვრება, ღმერთს მადლობა. არ მართლა არა მაქვს სათუწნო ცხოვრება. აი რა თქვა, უბედური ვარ ხო, როგორ შეიძლება ვთქვა? არა ვარ უბედური ადამიანი. რო ვიყო, ალბათ ვიტყოდი. ნუ ხანდახან არის რა თქმა უნდა მომენტები, რომ ცოტა მოწყენილი ვარ ხოლმე, მაგრამ ეს ბუნებრივი არის. ყველა ადამიანმა შეიძლება მოიწყინოს რაღაც მიზეზების გამო. მაგრამ ისეთ სიამოვნებას ვეღარ ვიღებ ცხოვრებიდან, როგორცაც ვიღებდი ბავშვობაში და რავი, ყველა დიდი ესე ფიქრობს მე მგონი, ხო? თუ მე ვფიქრობ მარტო ასე და ამაში გასაკვირი რა არის? არაფერი ისეთი შემოკარგო. რა უნდა ხდებოდეს? ოკეი, სამსახურში ვიღლები ძალიან. ვიღლები, ანუ ხო რა ვიღლები. მე არ მეზარება ჯაფსონა. უბრალოდ ფეხები მტკივა. არ არიან მკაცრები, ძალიან საყვარლები არიან მართლა. ყველა საყვარელი არის. ძალიან მეგობრულები არიან. განსაკუთრებით მენეჯერი. ხვალს და ბევრს ნამოს მივისხამ, რომ ჩემი სულნელით მოვაჯადოვო. ცოტა ახლოს დავუდგები ესე, მერე TikTok-ში მაქვს ნასწავლი ფსიქოლოგიური ხრიკებით, როგორ შევაყაროთ კაცს თავი. ესე იგი ჯერ ესე გავხედო უნდა. მე უცებ მოვაშორო თვალი, მე ესე გავხედო ესე 3 წუთი უყურო. მე ესე ჩამოვწია თვალი, მე ესე გავხედო. TikTok-ში გაიც რასგან სამია. აი მე ხმადა ჩერჩედები არიან. შეხედი ამ ცუღლოცო. მე რამჭერს იცით? აი თვალები ავტომატურად მიდის. ხანა მე კი ამინდა რომ შევხედო. პრივეტ პეტო. აი მაგალითად ქუჩაში მოდის ვინმე სიმპათიური ბიჭი და ეხა კაცო ვიცი გახედვა ხო? ეს ხო შევხედავ და მე ქალო უწევს თვალები გამირბის უბისკენ. ეს შეხედა ისე შევხედავს მე ეს შევხედა კებოდა. ვაი მე რამდენჯერ გაცინებიათ. ან შემოbrunებლა რაღაცას ამბობენ. ვაი მე რა სირცხვილი არ უნდა გადავეჩვიო. მარია მიმაჩვია. კასენკო დაიწმია რა მეორე დღე ხო. გო რა ის მეორე დღე მაგ მესამე დღე მაგ ხო. ხო მიგონი ყველას ჭირს არა რავი ჯანდაბა მეც მასე კრიგეშია დაგიწერა ხა ნომერი მიწერო გაათრი აქი და აშავე მაგრამ ასეკვდილად მინდა მე მინდა კაი ბიჭი მინდა ვინმე კეთილი მინდა რომ ჩემ ქმარს უყვარდეს ზაღლები ძალიან და თავში საფრიდან გამოვიყვანოთ რამოდენიმე ზაღლი და გავზარდოთ როგორც შვილები ისე. ანუ კეთილი ბიჭები მიყვარს ძალიან. აი კეთილი ბიჭები არიან ყველაზე საყვარლები, მზრუნველები. ზოგი ძალიან კეთილი არის.
და რა ბედნიერება არის, რა როგორი ბედნიერი არის ის ქალი, რომელსაც გვერდით ყავს კეთილი მამაკაცი, აი მზრუნველი, აი ქუჩაში ძაღლს რო ლუკმას უყოფს ეგეთი. შურს გოგუებო, ესეთი ქმარი თუ ყავთ თქვენი, მართლა. შეიძლება მაგდი კონკურენტად და რა ვქნაგობი საქართველოში არ ვარ. ნუ გეშინია დაი. ეგენ რატო აგინებენ ერთმანეთს? შენ გეყოლებაო. სად არის ჩემო პეტო? მე ვინც მინდა დაკავებულია. არც მე ვარ გო, მაგიტომ შემეშინდაო. მადლობა ჯაფსონა. კარგად შენ როგორ ახარ? მადლობა. ვაიმე მე რომ მინდა ეგ კაცი არსად არ ჩანს მეგობრებო. მარტო მოგონებებით ცხოვრობ. უკვე მავიწყდება მოგონებებით. აი რაღაცები იმდენ დრო გავიდა რომ უკვე მავიწყდება. ტინდერზე ნახეო. მეზიზღება ეგ პროგრამა. ტინდერი მოეწონები ვინმეს მოგეწონება. გაგეცნობა მე უნდები ტრანსი ხარ, ტრანსი რა არის? უცებ უნდა უხსნა ცალკე, ვითომ არ იციან ტრანსი რა არის? ტრანსი რა არის? რას ნიშნავს ტრანსი? ტრანსი ვარ ხო? ანუ კაცი ხარ? ნერვს სად მოგაქვს ნერვები? მე არც ერთი აპლიკაცია არ მაქვს მეგობრებო გაცნობის საერთოდ. თურავი ეკრანი არ ზიარდება, თორე განახებდით. ერთი გაცნობის აპლიკაციაც კი არა მაქვს. ისეც მე არ მიზიდავს აპლიკაციით გაცნობილი ბიჭები. მე უფრო რას სახენ მაგას მომენტალურად რო გაიცნობ სადმე. აი ეგეთი რაღაცები რომ მიზიდავს, ვიდრე ინტერნეტში გაცნობილი კაცები ათრიანი. ბოზები არიან ყველა აბსოლუტურად. ინტერნეტში მძრომიალე კაცები. შენ თუ წერს, დარწმუნებული იყავი, რომ შენს გარდა 99-ს კიდე წერს. თან იგივე ტექსტებს, რასაც შენ წერს. ამიტომ არ მჯერა ინტერნეტ გაცნობილი არავის. ინტერნეტ გაცნობილი კაცის რაფერში გამოგადგება. იმიტომ რომ შეიძლება შენ დაქალოთანაც კი ქონდეს მინაწერები. იქ გავიცანი ჩემი ქმარი გო. ცოტა რომ მიყვები და მე რო აღმოჩნდება რომ შენ დაქალს წერდა. წერბას იჯებს რო დახა. ის არ დაგემართოს მაგ დროს. კარგად შენ როგორ ახარ? ვაფშე რო აღმოჩენ რომ შენ დაქალ შენი ქმრისთვის ნუდებია გაგზავნილი. ამ ეგ ჩეკმა შენ დაქალისთვის ადრე წლების წინ. მეც კარგად. მეც ეგრე გავიცანი ჩემი ქმარი. მე ადრე ინტერნეტი კი არა ჩორებული ტელეფონით ისოდა. არ გახსოვთ ერთი პერიოდი იყო ის ჩოლებად აკრიბავდნენ ნომერს და თუ მოხვდებოდნენ გოგოსთან იცნობდნენ და ცოლად მოყავდათ. ქალდოს სულ არ იყო ინტერნეტი მაშინ მე მგონი. რამდენი ეგრე გათხოვილი. რა მნიშვნელობა კაც მთავარი არის გიყვარდეს და უყვარდა. და კაი ადამიანი იყოს პატივს გცემდეს. მასზე გენაცვალე ახლა გარიგებით უფრო ცხოვრობს ცოლ-ქმარი დიდი ხანი, ვინც დაქორწინებულია გარიგებით ვიდრე სიყვარულით.
საერთოდ არ ვარ მე გარიგების წინააღმდეგი სხვათა შორის. არანაირად. ნანიკო ხაზარს თქვენ გეი აღმოჩნდა? საიდან გაიგე? რა დროს გარიგებაა? რატო რა დროს გარიგება არის? რა არის ცუდი გარიგებაში, როცა ორივე მხარე გოგოსაც უნდა და ბიჭსაც. რატო არის ეგრე, რომ კაი ოჯახები ეძებენ კაი ოჯახებს. არიან ეგეთები ჩემო კარგებო. ეხაც არიან დარწმუნებული ვარ. გაგიმარჯოს. მე არ მიმართლებს სიყვარულში სელო, გარიგებით გათხოვდი. რომივედი ადრე რომი გარიგებით გათხოვება ძალიან რო არის. რანაირი არის და რომ მოვა და შენც რომ მიგიყვანებენ და რო უყურებ ეს რო აკვირდები და ეს რო გაკვირდება და ვიღაცა მართხოჯი თუ დაგხვდა რომ აბზუკავ ცხოს და თუ ინა კაი ბიჭი არის რო იპრანჭები და გინდა გაიცნო და ერთი სული გაკროდეს და აქორწინდები რომ შემოახტე ზემოთ. ხა მართხოჯი რა თქმა გარიგებით. მე მინდა კაი ბიჭი გენერცალებ გემონება მაქვს ძალიან კაი ბიჭებში. ძალიან კაი მართლა კაი გემონება მაქვს. მოდი ჩემ ბალიში მოვიდა მეგობრებო. ჩემი ცოცხალი ბალიში არის. ძალიან რბილი არის, ყველას გირჩევთ რომ იყიდოთ. ორგანული პროჭიც აქვს. აჰა. ჩემი პროჭიანი ბალიში არის. ვაიმე არ გადავარდეთე. ვაი ვიდიდა. აი ხო. აი სახის დაბადა აღარ მჭირდება. ჩემი ორგანული პროჭიანი ბალიში. უსწრაფე და პროჭი უსწრაფე და კაი ხო, კაი საკმარისი არის. მე ვარ შენი ბალიში თუ შენ ხარ გადა წირთავ დაგატო თავი. აჰა. თურქი მამაკაცი თუ ქართული ძნე ხასიათებითო. თურქები რავი, გისა გვანას ხოთა შორის სიმართლე გითხრა. რაღაცით გვანან. ალბათ უფრო თურქები, უფრო გამბედავები მგონია, ხო? ჩემ პონჩი ვამბობ ეხლა ჩემ სიტუაციაში. თორე ისე კი არა. ვაიმე დედა მუსუნა ყველგან უსუნა დედა. ძალიან კაი დღე მქონდა. ვაიმე დე რა რბილი ხარ დედა და რა ფუფულა ხარ. ვაიმე ჩემო სიცოცხლე ხორ აიყო გახველე. სამთელობა ბედნიერება სიყვარული სიხარული დედიკოსთან ერთად რაო დაახველე მიდი
რომ დააცემინებს ხოლმე წინ მიდგა დააცემდა ჟღვინტებს მომასხამს სახელზე. გიყვარს დედიკო, უთხარი ხალხს. უთხარი ხალხს რომ დედიკო ძალიან გიყვარს. პიტერ თუ ჩემზე ის გამოსვლა კოცი. გიყვარს დედიკო? დედიკო უფრო გიყვარს თუ სნეკები? პარკმა ხერთა როდის წაგიყვანოს დედიკო? მაიმე დედაია. მეგობრებო, ბობო არის პარკმა ხერთან წასული და ერთ ლაივს გაგიკეთებ. ანგარიშის ნომერს დაგიწერ და იყეფე ლაივში. იყეფე ბობო, იყეფე. ამამ. ბობო იყეფე. ამამ. ვაიმე დედაჯი გარული დრაცივი გაგცხვირი დედა ჰომოფობიური კი ჩემო კარგო მადლობა ლავზირა ხო ამამ ვაიმე დედა ჯორებავო ვაიმე მუშუნა დედამო ჩემი დუხისუნია ყველგან სავაბია მესი თვა როგორი დღე გქონდა სელეო სამი კარგი დღე მქონდა ცოტა არისო ამამ აუ სულ გადამავიწყდა სესილი ხვალ ერთი ვიდეო უნდა ჩაუწერო სესილის როგორ არის გასავლეში დაბადებული ვარ აცაცე სავაბია მესი აცაც ჩემო კარგო შვიდზე ვდგები შვიდ როცი აკლი იმიტომ რომ თავს ვიბარ ყოველი დღე მე ყოველდღე მას ის ხამისერობს თმებზე და თელი დასაბანი ვარ არა ვის უყურებს ახლა იქეთ გეგონება ვინც ხარ სულით გასო ახ მარი კარები ამამ გადავარდები ბიჭო დედე ნახე ხალხს ბაბუნა დედე ნახე ხალხს მიდი ჩემო მამა იჯუნ ой ჩირი ანახე მე კილები ანახე აქადა მე კილები რო გაქვს უჩუდა დედა კილებში ой მე დედა კეჭკვი არა დარე კაი ჩახტე მე დავაი ой მე დედა აი ხა მოუწევ ერთხელ სიგარეტს და წავედი მე ნანაში მეგობრებო თქვენს დაგემშვიდობებით რა ჯიშია პიტბულია ჩემო კარგო ნაჯოარი კოკერზე მომივიდა ძილის დრო ოი დედა ნახნისა სექტემბერში გახდება 11 წლის ეს სეგრე არის არ აქვს მნიშვნელობა რამდენი ხნით დატოვებ 1 საათით რო დატოვო გეგონება დღეები არ ყავს ნახია ესე უხარი არა მოვდივარ სახლში ნუ ისედაც საერთოდ ძინავს
8 საათი არის მარტო, ძაღლებს ისე ძინავთ, 16 საათი კი ძინავთ დღეში. მეორე, არა, ბობოს არ უყვარს ძაღლები. არ იკარებს არავის საერთოდ. ლურჯი პალმალი. ტროგნის 1 საათი, მისთვის 5 საათზე მეტია. აუ, საიდან მოგაქვთ ეგ რაღაცა? საათზე მეტი არა ყვახი კიდე. ეგ უბრალოდ შედარება არის ადამიანის სიცოცხლესა და ძაღლის სიცოცხლეს შორის. თორე დრო ერთნაირად მიდის ორივესთვის. უბრალოდ მათი გენეტიკა ასე არის მოწყობილი. გაიხარი ჩემო კარგაო. მაიმუნი ბავშვი ცხურს რა ქენთქრი მქონდა არაფერი ჯერჯერობით რატომ აიგნორება ვერ შემიხედია შეიძლება არც გამოჩნდა კომენტარი აზიატოლებს ძავს ნახავსო ბობოს ძალიან რაღაცნაირი თვალები აქვს მოწყენილი თვალები აქვს თითქოს აი გეგონება ფიქრობსო მაგრამ უბედურის ერთი არ სინამდვილე მე მგავს მართლა ძალიან ჩემი რო არის მაგიტო კი არ ვამბობ ხა აი კოკერისთვის კოკერები ხო ისე ძალიან საყვარლები არის მაგრამ ბობო რაღაცნაირად განსაკუთრებული არის ანუ უფრო დედალს გავს ვიდრე მამას Facebook-ზე აღარ ჩახარ რაღაც როგორ არა რასაც აგვდე ვიდეოს იქაც ვდები იგივე ვიდეოს ხრენა პეტონ კეიცის რაცხა უბედურია სელენა ბუხაიძე აღუნ ბევრი პროფილებია მეგონი ეგეთი 99,000 გამომწერი მყავს მაგით მიხვდები არა ჩემო კარგო სხვა ფეიკები არის უბრალოდ ალბათ შეიძლება ფეიკი გყავს გამოწერილი კაი წავედი მეგობრებო ტკბილი ძილი ღამემშვიდობის კაი სიზმრები ნახეთ და ხვალ კაი დღეს გისურვებთ კარგად ტკბილი საქმე ვიდეო არ იყო უფროსი მოიტანე ცნობა მოთხარ ტკბილი საქმე ცნობას არ იძლევა ჩემო კარგო ვაიმე რა ტიპი ხარ ზე კარგად გიქნიება სტაჟი 1 თვე 8 საათი უკაცრავად რა ხა ხვათიკულა გვინდა ძალიან კარგად მოგცეხა მადლობა შევახსენე გამოვიპარები ხოლმე ესე მადლობა ხალხო გამარგება ჩაგორთმა help სტელინას 5 ვინით წავიღოთ $300 რა არისო $300 ტროსიკი აქვს ვიღაცას რავი მე აბა შენაზე თქვი ეგ რა იქე ეგიცი შენს და მაღაზე იხუმრე თქო ლაივი ნახე ხო რაღაცა ო მაღაზე გეუბნებოდი ანუ იმ კაცმაც რა იდიოტობა უთხრა ეხა ანუ არ შეიძლება მანამდე გქონდეს მართლა ადამიანს ნაყიდი არა სხვა პონჩი უთხრა მან სხვა დრამებიც მოხდა და მაგ პონჩი უთხრა მაგან მაგრამ მაინც კაცისგან ლამაზი არ იყო ეგრე ხო აი რავი ეხა კაცმა რაღაც ქალის ტრუსიკში არ უნდა ჩახტე არა ეგ ლაივებში მან ძალიან დრამებში გაერია ეს 2 დღე და რაღაც სხვა იმით იყო ეგ ნათქვამი რა ანუ ძალიან თავხედურად შემოიჭრა რაღაცა ეგ გოგო და ეგრე ხალხი არ დაგეხმარება გენიცვალე მოიცა რა ჭერს სიმსივნი აქ რა როგორც მან თქვა და იცი რა ამბავი მოხდა აი ნინა რო არის ხო იცი შენ რო თქვი მეც ვიცნობო ნინა ხო ინდას ლაივში რო იყო ხო შენ ხო იცნობ ხო და ისა ნინამ შესთავაზა ანუ ის ერთი ბიჭი არა TikTok-ში ზალიკო არის თამაშობს მე შენ არ ვიცი შენ თუ იცი რა და ნინას უთხრა რომ ესეთი მდგომარეობა აქვს რა
ამ გოგოსო ესე სიმსინი აქვს არც უთქვამს რომ ცნობილი ტიკტოკერები ვამრთავენო თამაშიო და მოკლედ რა და ამაოთხა ნინას იქნებ რამე დავეხმაროთ და ნინამ ხო იცი ხა რესტორანი გახსნა ხო გვაჩვენა იმ დღეს თავის აქამდეც ქონდა მაგრამ ეხლა იმენა თავისი გახსნა და ნინამ უთხრა რომ მოიტანე მოდიო ჩემთან რესტორანში შენი დასკვნები ყველაფერი მოიტანეო და საქველმოქმედო საღამოს გავაკეთებო რა მაგას ხო ყველა შოუ ბიზნესში მეგონა რომ იყოს ეს მომღერლები ვიღაცები და მოვიწევო მე ამ ხალხსო და ბილეთები შემოსულ ფულსო ნუ მოგცემ შენო და ეს აფოფრილა ეხლა რესტორან უნდა ვიარომეო და ვამკიცო რაღაცები და გამოჟდა გოგო ლაივში და ეს ნინა არ ლანძღა უი დედა შენ თუ არ გინდა მისვლა და საბუთების ჩვენება ეგ შენი უფლებაა მაგრამ უთხარი ადამიანს მადლობა იცით რამე არ მინდა მოვიდე ხო დიდი მადლობა ნახვამდის არ მინდა თქვენი დახმარება ლაივში იჯდა ჩემ თვალით უყურებდი და მიწასთან გაასწორა ეს ქალი რომ როგორ გაუბედა ამან და უთხრა საბუთი მომიტანე რომ დაუწუნდე ნამდვილიაო შენ თვალის ოპერაციას იკეთებდა და ხალხს ყველაფერი აჩვენი და დაანახედა რაში არის პრობლემა თუ ადამიანი ბოლომდე მართალი ხარო შენ საბუთი მიიტანო ვინც ამხელა სიკეთს გაკეთებას აპირებს შენთვის იმასთან არა რა თქმა უნდა მე ყოველთვის საუცლებელი არის ეგ რომ რამე იჭვი არ დაბადოს იმიტომ რომ ადამიანს უჭირდება მე სპეციალურად წავედი ექიმთან რომ ყველაფერი ცოდნოდა ხალხს თორე ექიმის გარეშე ჩემეძლა ჩამეწერა ეგ ვიდეო მაგრამ შეგარგად იცი რომ არ ჩავწერე ვიცი მაგას ვიძახი და ანუ რა პრობლემა არის რომ დავუშვათ შენი საბუთი მიიტანო შენ ამით ვინმე შეურაცხყოფას კი არ გაყენებს რომ არა არის მაგას შეურაცხყოფა არაფერი არ არის საერთოდ ნორმალური არის. მე ძალიან სუსტყვი ვილაპარაკე, მე მეც ვიყავი ლაივში და მეც გავეცი პასუხი მე ჩემთან შემოვარდა და მე იჯდა რაღაც მაგარი ქაჯი რა და მართლა არა ფხიზელი, აი ვერ დამაჯერებს რომ მართლა ფხიზელი იყო მის ლაივებში რა, ანუ არაადეკვატურობის ზენიტი. კაი შეიძლება ნერვებია გაფუჭებული. შეიძლება არ ვიცი, მაგრამ მაინც ცოტა უხერხულია ზოგადად, რომ ადამიანზე დაჯდე რომელს დახმარება შემოგთავაზ და 100 წუთის წინ ალაპარაკები, მე აი მხალ გონორით გამოხვიდე და მიწასთან გაასწორო. თორე დანარჩენი ვინ ამბობს კაცო არა აქ დავჯერე ჩვენ ამის უფლება ვის გვაქვს, ანუ მე რა ვიცი მას აქვს თუ არა აქვს ეგ იცის მან და მისმა რა ქვია, თავმა. ვინა ვაფშე გოგო? Prime House-ში იყო და იქ ცემა სტაფი და გააგდეს ემაო პრივე დააჭრეთ ეკასი. ხო და გააგდეს იქ პროზმაცი იქ მეგონა თამაშობდა რა როლში იყო რაღაც Prime House-ში, მაგრამ ზუსტად ისეთ შეურაცხადია რეალურად როგორიც იქ იყო. რატო ცემა? აა ვიცი ეგეთი რაღაცა გიჟი იყო რა იმ პროექტში რა ვიცი. Prime House-ში სხვა რა ხდება, აბა მითხარ როგორ იმზადები აღდგომისთვის. ხო მივდივარ დაო ქართულ ეკლესიაში პასკები და წამოვიღო იქ მოაქამ გოგოს. ნაკურთხი მოგაქვს? ეკლესიაში ხო აკურთხებ, მაგრამ უბრალოდ იქ მოდის რომ ყველა ადამიანისთვის მარტივი ლოკაციაა და ანუ ეკლესიიდან მიაქვს რა ლამიფთელი ანტროპენი მე დამგონი 6 წელი შეუკვეთე თუ 7. რა, 1 წელი. გრამობაზია 500 გრამიანი 6 მგონი, 750 გრამიანი 7 თუ რაღაც ესე რა, მაქსიმუმ 10 евро. აი აქ ყოფილა. არა და ისეთი პასკა და აი სახლის პასკა, აი დედის გაკეთებულს რომ ორცას მე შევჭამ. ნუ ჩამოგძანდები კი ბატონო მე კვირის ვისაც მექნება რა თქმა უნდა პასკა ხვალ კი არ გადავჭამ ასე რომ მე შეეცადე. ვაი მე ისე მიყვარს სელენა აღდგომა ისე მიყვარს რომ შეიძლება არ მიატანოს შაბათამდე. მაგრამ შენ მაინც შეგინახავ თუ ჩამოხვა. კლარი ხო. მინდა ძალიან ჩამოსვლა. ამოდი მერე. ნახო. არის ჩემი შვილი. როგორ უნდა ვისაც გნებავ?
ირაჩი აურა სილამაზეა ნახეთ ხალხო ალამაზია მართლა იზას საჩუქარია ჩასადებისა და ჯო საკალი ჩასადები ალუბლებიანი საოცრე დოლჩე გაბანას ერთ-ერთ მოდელს გავს ჰა დოლჩე გაბანას ქონდა ეგეთი კოლექცია ანა ხო შენი დავაი ეს არის ესე იგი ჩემი შვილის და ეს არის ჩემი არის მართლა ძალამაზია ნინო ნახე როგორი საჩუქარი გაქვს საოცარი ნახე სათვალის ჩასადები ულამაზესი ლიზას გეფიცერი შენი ბაჩიებსაც შენ ტიკტოკში ახარ ხო აი შენი ბაჩიები ნინჩი ნინჩი ნახე რა სილამაზეა კრასოტკა აუ რა არა და ზიმენაჭერია კომფორტული უნდა იყოს ის ასე ჯიბეები ექნება შენთვის ეგ იქნება რა მითხრა ერთმა ქალმა ეს რაღაცა ეძება დიდს და ზედა ხო და დიდი ზედა ნახეთი და ესა ჩემ მეგობარი მიზუახალებული ასე და მაგის ვარჩევა ამ ზედას და შენაირი დიდი არის ჩაგარტყა და კალ გაეტრია გედანო ხო ეკალი ხო დეგენერატი ეკალი აპარატის მეტერაფერა გაუკეთებია აი მე კლიენტებთან ლაპარაკი ჩამოდგები რუტ გააბი კაია რუტ ანუ მიხრილი მაქვს ყველაფერი რთულია და ოჯახის ქალობა ხო მეგობრებო ერთი გარდიროფი მიყიდეთ ვიღაცა მილიონერმა არ უნდა მილიონი გარდერობს ხალხო დალაიქეთ არ დავკარგო ჩვენი ვინები ეხა შევხედი ანგარი დალაიქეთ მეგობრებო რაიმე ჩემი 4 ვინი აუ არა ხალხო help რაიმე ბონდერ გაიხარე მადლობა მეგობრებო წავართოთ ვინები ახლა რაიმე ბონდერა აბუბისუთე მეგობრებო აბა წავიდა ლაიქები ხო დალაიქეთ რა ასოციკაცი ვართ ლაივში დალაიქეთ მეგობრებო ვინებიე დალაიქეთ რა ჩემი ვინები 5 ვინმა გარწაიყო 10 ვინამდე მინდა ავიდე და ვერ გავიდე დალაიქეთ მეგობრებო ხალხო დალაიქ რამდენი გიყურეს ალბათ ბევრი არა 129 ბონდერი 3-ია ეხლა 129 500 ვაიმე 300 გახდა მეგობრებო ლაიქებით ავიდეთ 300 ჩვენს ვაიმე 300 მადლობა ხალხო დალაიქეთ რა ნუ გეზარებათ ხო არ წავა აგო ჩემი შეკოწიწები მადლობა გიგა თამონიკა მადლობა მეგობრებო ლაიქეთ ვიაქტიუროთ მეგობრებო წავართოთ ვინები მადლობა თამონიკა მადლობა ბონდერი დალაიქეთ მადლობა ბონდერა არ ჩერდება მადლობა ხალხო ბონდერ უხრმესი მადლობა ჩემი ვინები არ წააღებინო და არავის თქვენ მართლა დები ხართ მე და სელენა კი ჩვენ ვართ ზიტა და გიტა მეგობრებო ვიაქტიუროთ კაბინო სამსახური დავიწყეთ შემოკარგო მეგობრებო ვიაქტიუროთ დავიწყეთ გულები დალაიქეთ გულები რაც დალაიქები გვაქვს რაია გი მეგობრებო აი ამ ჯინსი რო ჩავსვა რა უჭერს დაიმე გადაცინდა როგორ ჩან აჰა ეგ გამჭირვალია ხო ნუ შეგით მაისურება ჩავისვა ამის თქო ჯინსი რა უჭერს ის ნებისმიერ ლურჯ ჯინსაც მოუხდება ხო ლურჯი ჯინსი რაღაც ჩემი აზრით რაღაცა ფორმა აქვს ამი ჯიბებიანი გინდა რომ კომფორტი იყო ფერადაება კომფორტულად იყო ან ტელეფონი შეინახო და გენები რო არა მაქვს შარი ჯინსი მაქვს მაგრამ აი ხა შარო დაისვენებ გადი და იყიდე რამე ბაზის შარულები რა იქაცაა და რაღაცეები მაგრამ ვერავარჩი ხა თუ რამე არ მოგეწონა ხო მეგობრებო წავართოთ ვინები ხო არ წამართვეს ჩემი ვინები ამ და უკვე დასაქმებულმა ოჯახის ქალმა მეგობრებო წავართოთ ვინები
მეგობრებო, მადლობა თამონიკა. მეგობრებო, გულეებო, ვიახტებო რა. ბონდერ მადლობა ხალხო. სად არის ჩემი დეივი, მაიკი? სერია, ნახე თავი ახალი შემოსული რომ ვიყავი სენა რომ იტყოდა ამას, მე როგორ და უკვე ნახე სად არის ჩემი დევიდი, სად არის? ჩემი ამერიკელი მილიონერები. შესავი დავიწყე ხა. და როგორ უცებ ავითვისე? ბარა. მეგობრებო, მოვუგოთ რა. ვიეშოთ მილიონერი. აჰა, ოკეი, ამას შევიცნო და ამას შევიცნო. მიდათ გადავატარებ უთოს. მადლობა თამუნა. მეგობრებო, წავართოთ ერთი. არ მოდუნდეთ გულეები, რამე არ მოხდეს იქ ბოლოს. Guys, support. Guys, tap to screen, guys. იოანე მუშაობ პარასკევამდე ფისა. გეოგო რა ხარ? წაიღოს ჩემი ხუთი ვინი. გენო, მადლობა, გახუთმაგება დამიდე. მადლობა. ეხლა მოხდეს რამე საოცრება და არ წაიღოს ამ გამაჭემი ვინები. ხახო გახუთმაგება გვაქვს. განდული. ჩემი პოჭი. ой, ვიდეო პოჭო ნატოტოებში. ბონდერ მადლობა, პეჩატი არ გავაფუჭოთ. როგორი ძახის? აუ დამავიწყდა რომელიც სიტყვა აღარ მოვასწარი. ბონდერ მადლობა. ასე ვირი ძახის? მოვიხოდოთ ის ხალი, ყველა რო ვიდეოს ვიღეთ, მოვიხოდოთ მეგობრებო, პეჩატი არ გავაფუჭ, მაშინ ვერ ხვდებოდი პეჩატი რა იყო და უკვე მივხვდი. ვაიმე გულები, დედაე შემიწოდა. Yalla. Don't dagi გავხდები ცნობილი TikTok-ერი, რომელიც დაგიწყოთ ორივე ესო. ვაიმე მადლობა ვინ არის? ყველანი მოვიხოთ. დავიმახსოვრეთ ჩემს სახელს. აი, სახე მაქვს დასაბანი და დამბანა ამან. ბობი მოვიდაო, ხო? და ჰეთის ვითამაშო და მეგობრებო, წავართვათ რა. ბოლო შანსი გვაქვს. მეგობრებო, დაალაიქეთ ასე. ბუტყულის ხახო დაალაიქეთ, ასე ადამიანი ვარ, დაალაიქეთ, არ წავაგოთ. რატო უნდა წამართვა? გაორმაგება ყვა. წამართვი? მე ვთქვიო რა თქვი? მიყვარს აღლები. ой, არ წაიგო ჩემი ვინების ელენა, ბონდერ მადლობა. ბონდერაში არ გეღირსოს ქალის ალერსი. მეგობრებო, წავართვათ ვინები. ფუტბოლი. აი, მე შენ დაწერე, ჯერ რომ დაგვიტყობ და არ დაივიწყებ. მე TikTok-ერთან მილიარდერი გახდებით ჯერა. მე ჯერა ამის. არა მე ქალებს ბონდერამ სერენა, არა მე ქალებს არ ვეტანებიო. მეგარა აქვს. აი მე გულები დაალაიქეთ გულები. იგი ფერი ყოფილად და გადევიღიე. ვაი, ესე იგი კაცის სახლით გახდა გოგოებო საძებლი. ბავშვით გაუთხოვრები. წავართვათ, ვაი, დედაია. მეგობრებო, წავართვათ ვინე. სამი ქულა, გულები, სამი ქულა, დავიცვა ჩვენი მეშვიდე ვინიც უნდა გავიდე ამის მერე გულები საჭმელი. გავიცვა. უნდა ჭამო ადამიანი. არ ვიჭამია დღეს დაო. მარტო ტკბილი მაქვს ნაჭამი. ორი ვარდი გვინდა კიდე ხალხო, ორი ვარდი ჩვენი მეშვიდე ვინიც წავიღო, წავიდე და ბწოლაჭა დავეც. არა მეგობრებო, წავართვათ. ორი ვარდი. ლაბაჩი. მე ვხიბლავს დედოფლებიან პრინცესე. უი,
აი ხუთე დედი კოსმერე მოდი. ვინმე დალამაზი ორი ვარდი არავის არ შეტებილო ბაღანა, შეტებილო. მე მჯერა რომ წაგართმე მაგვინე. ორი მადლობა კიდე ერთი ვარდი გვინდა მადლობა ნათი. ერთ გოლი მიძღნობს. ოიმე. ორი მადლობა ვარ წაიღო ჩემი ვინები ოიმე დედა. ოიმე დედა. ოიმე. აბა არ ვიცი რა გამოჩნდა ეს შენ მთავარი აკაუნტი რატო ხარ ჩემ კარგო მე ამითიც ვანგრევ ზამბევს უბრალოდ ეხა რა ვიცი ანუ ხან არის და არა უშავს მაშა შეფე აჰა Oh yes. ჩუბადე მოიწყო. აბა, მეგობრებო, წავა. ხალხს მუშაობდა ზეგაცელე? კი. თან შაბათკვირა ისვენი. და ორ შაბათი. ორ შაბათი. ცოტა კაია 3 დღე მიაბავდა ცოტა. უნდა ვიცინო, კაი გემრიელად. ეხა საღამოს მეძინა ადრე მაგდო წამოვეძო დავიძინე 2-3 საათი და ბუდნიკი დავაკენე 8-ზე რეკავდა კაი 9 საათი არ ამბები ეხა რომელზე დგები დილას 7-ზე ანუ 8-ზე 1 საათი კი მინდა პაშტი გზაში პირველზე როგორ მე დილით და თუ არ დავიბანე ისე შანსი არა ვერ გავდივარ თან ხელით მაგრამ აქ ამას ყოველთვის დაბანა მეგობრებო მომაგებიეთ რა ვარ წაიგო ჩვენი ვინი გავდივარ თუნდაც მე შევხვდით ნანაში აიგო ჩემი ვინი ნანაში არ მიდივარ გული შემოვა მე გვიან ხო რა გენაღლება დამენებე თავი გაგჩეჩა ვიცით რომ ჩამოვა ბოგოშე თუ ვერა ბობო შეჩეული არის მას სახში დარჩენოს არა აკეთებ. დედა ჩიკარული. თამაშებში რო ყვირია. არდებს და იყურება ხოლმე ქუჩაში მაგით ერთობა. ჩემი შეყვარული. აუ კაი რა არის მართლა რა არის. აი გავცნცილდი ჩემი 7 ვინით დაი. წავედი დაო. აი ხვალ და დამირეკე. მიდი აბა ხამებში. მიდი. კურატორ წამართმევეთ ვინები ფოღმიანებო. რატომ მიყურებ მასე ჩემო ლამაზო ეს ნახეთ ხახო რანაირად მიყურე ვაიმე დედა სიყვარული ხარ შენ დედა სიყვარული ხარ შენ დე ვაიმე როგორ მეხუტება მე დე შენი ჩახუტება ვაიმე დედიკო ჩემი აფერისტი კაი წავედ მეგობრებო ხა მეც დავწდავიძნო 7-ზე არასად გო მე მოენატრეო ხო მეც მენატრება გაკოცე ტყბილი წილი ვაიმე კი მენატრება ლაივებში ყოფნა მაგრამ ისე ვიღლები რომ თავი არ მაქვს წავედი აბა კარგად